მოგესალმებით, თქვენ უყურებთ 5 მიზეზს და სანამ აქტუალურ მოვლენებზე საუბარს დავიწყებ, მინდა მოკლედ გითხრათ 5 მიზეზი თუ რატომ ვარ მე აქ, რატომ წერ ამ ვიდეოებს და რატომ უნდა დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მე ვარ თორნიკე კაკალაძე, ილია-უნის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის სტუდენტი და დაახლოებით უკვე რაც თითქმის 5 წელია აქტიურად ვარ ჩართული ქვეყნის შიგნით მიმდინარე რეჟიმის წინააღმდეგ მიმართულ საპროტესტო მოძრაობებსა თუ დემონსტრაციებში. და ის რაც ამ 5 წლის განმავლობაში ალბათ ყველაზე მეტად გავიაზრე არის ის, რომ საუბარს არათუ აზრი არ აქვს, არამედ ყველაზე ძლიერი იარაღია სისტემის წინააღმდეგ ბრძოლაში იმ მცირეთაგან. და ეხლაც ვთვლი რომ საუბარია გამოსავალი იმ ესე ვთქვათ პრობლემებიდან, რა პრობლემის წინაშეც გვაყენებს დღეს ჩვენი არალეგიტიმური მმართველი ხელისუფლება. რაც შეეხება მეორე მიზეზს, მიუხედავად იმისა, რომ სისტემასთან ბრძოლის დროს ავტომატურად მხარეთ ყალიბდები და ესეა მოწყობილი, მაინც არა მარტო სისტემის დანაშაულებს და გადაცდომებს განვიხილავთ ამ ვიდეოს ფორმატში, ასევე ოპოზიციურ ფლანგზე მებრძოლი ადამიანების შეცდომებსაც განვიხილავთ, რადგან ეს შეცდომები ხშირად შეიძლება სავალალო პრობლემა გახდეს ჩვენი ქვეყნის და ვეცდები რომ სიმართლის გარშემო ვიტრიალო ძირითადად ამ გადაცემებში. რაც შეეხება მესამე მიზეზს, იმ ფონზე რომ სისტემა იჭერს, კრძალავს და ზღუდავს მედია საშუალებებს, სხვადასხვა პოლიტიკოსებს, ვისაც შეუძლიათ ამა თუ იმ აზრის გავრცელება საზოგადოებაში და თან ამის პარალელურად ზღუდავს და ხურავს სხვადასხვა მედია საშუალებებს, ვთვლი რომ ეს არის პლატფორმა, რაც უნდა გამოვიყენოთ ქართულმა საზოგადოებამ სხვადასხვა სწორი და მართალი აზრის გავრცელებაში. მეოთხე მიზეზად შეიძლება დავასახელოთ ისიც, რომ ესე ვთქვათ, ჩვენ თავარი მიზანი დღეს თუნდაც რუსთაველზე ბრძოლისა არის ის, რომ უფრო და უფრო მეტი გავხდეთ ქართული ოცნების წინააღმდეგ, გავბევდეთ და მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩეველთან საუბარიც მგონია რომ მნიშვნელოვანია, რადგან უნდა ჩავახედოთ მკაფიო რეალობას თვალებში თუ რა აბსურდს ტენიან მათ სიმართლედ ქართული ოცნების წარმომადგენელი და ყოველდღიურად თუ რა ტყუილებს და გადაცდომებს აჯერებენ და რითი იპრავებენ თავს. მეხუთე მიზეზი ალბათ იქნება ცოტათი საცაცილო, რადგან ამ გადაცემის ერთ-ერთი მიზანი იქნება თუ გავიგოთ რა არის არსებობს თუ არა ზოგადად და რა უნდა ჩვენი ქვეყნისგან deep state-ს ანუ აქტიურად ქართული ოცნებისგან ამაზე მიდის საუბარი და ყოველ გადაცემაში გვექნება ესე ვთქვათ პატარა რუბრიკა თუ რა უნდა deep state-ს. ეხლა გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ დღევანდელ თემაზე. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თინა ბოკუჩავას და მის ოჯახს გაწეული სიმტკიცის და პრინციპულობისთვის და ასევე სოლიდარობა უნდა გამოვუცხადო მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. როცა ამ გადაცემაზე დავიწყე მუშაობა თუ რის შესახებ იქნებოდა უშუალოდ ეს ეპიზოდი, ვფიქრობდი რომ მესაუბრა იმასთან დაკავშირებით თუ რაოდენ ცუდია, როცა ქართული ოცნება კონკრეტულ მედია საშუალებებს, კონკრეტულ ადამიანებს სიტყვის თავისუფლებას უზღუდავენ, ამის გამო დაინიციერეს კანონპროექტი, რომელიც გარკვეულ სიტყვების თქმას გვიკრძალავენ და ვაპირებდი თქვენთან მესაუბრა, რომ ეს მხოლოდ რუსეთში ხდება, თუმცა ქართულმა ოცნებამ მოახერხა და გასული კვირის განმავლობაში ამაზე ბევრად უფრო უარესი რაღაც ჩაიდინა, არათუ აგვიკრძალა კონკრეტული სიტყვებით საუბარი ზოგიერთ ჩვენთაგანს აიძულა კიდეც რაღაცების თქმა საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ, რაც ესე ვთქვათ კიდევ ერთხელ რუსული მეთოდია მმართველობის და რეჟიმის შენარჩუნების და თუ აქამდე გვეგონა რომ ქართული ოცნება რეჟიმს ქმნიდა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ დღეს უკვე მტკიცედ და ნათლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არათუ ცდილობს რეჟიმის შექმნას, არამედ ეს რეჟიმი უკვე შექმნილია და ის დღეს უბრალოდ ცდილობს, რომ ეს ჩვენ ყოველდღიურობად შეგვასაღოს და განამტკიცოს საკუთარი რეჟიმი და შეიძლება ითქვას, რომ ამ საქმის ნახევარი მას თითქმის გაკეთებული აქვს და ერთადერთი რაც ამ საქმის ბოლომდე მიყვანაში და ჩვენს გარუსებაში უშლის ხელს არიან რუსთაველზე მებრძოლი ხალხი, ასევე არიან პოლიტპატიმრები, რომლებიც ყოველ დღე ჩვენ გმირობის მაგალითს გვაჩვენებენ
შეიძლება ითქვას, რომ ის ადამიანები ქართულმა ოცნებამ დაიჭირა არათუ მხოლოდ დასჯის მიზნით ბჭყალებში, რადგან არანაირად მათი ქმედებები დასჯას არ იმსახურებს, არამედ ასევე ისინი ამით ცდილობენ ჩვენ მოგცენ მაგალითი, რომ არ უნდა ვიდგეთ რუსთაველზე, ცდილობენ შეგვაშინონ მათ მაგალითზე, თუმცა სწორედ ცინდისის პატრიმრები გახდნენ დღეს ჩვენი ქვეყნის მაგალითი ბრძოლის პრინციპულობის და იმ სილაღისა, რომელთანაც ბრძოლას ყოველთვის წააგებს ქართული ოცნება. ალბათ მიხვდით, რომ ჩვენ დღევანდელი სასაუბრო ძირითადი თემა არის თუ როდის ჩამოყალიბდა ქართული ოცნება რეჟიმად, რა უნდა ვაკეთოთ ამ რეჟიმის წინააღმდეგ და სად გადის ზოგადად ზღვარი სახელმწიფოებრივ რეჟიმსა და პირდაპირ ჩაგვრას შორის, რომელიც ჩვენ გველოდება უახლოეს მომავალში თუ უკვე არ. პირველ რიგში აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როგორც ყველა რუსული მმართველობის რეჟიმსა და ავტოკრატს, ესე ვთქვათ, და დიქტატორს, ქართულ ოცნებასაც ჭირდებოდა მტრის ხატის შექმნა ჩვენს ქვეყანაში, რადგან გაერთიანებია საზოგადოება. ზოგადად ეს ხდება მაშინ, როცა არ გაგაჩნია იდეოლოგია და ვერ ახერხებ რაღაც გარკვეული იდეოლოგიის გარშემო ხალხის მობილიზაციას, გჭირდება შექმნა მტრის ხატი და ვიღაცის წინააღმდეგ გააერთიანო საზოგადოება. ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს მმართველობის პირველ წლებშივე საკმაოდ წარმატებულად გამოვიდა წინა რეჟიმისგან მტრის ხატის შექმნა, წინა რეჟიმის შეცდომების და დანაშაულების სათავისოდ გამოყენება, თუმცა ალბათ დამეთანხმებით, რომ 13 წლიანი მმართველობის პირობებში საკმაოდ რთულია თან ადანაშაულებდე წინა ხელისუფლებას და თან ამის წინააღმდეგ კაფიოდ არაფერს აკეთებდე, ვერ იგებდე მასთან ბრძოლას და საზოგადოების დიდი ნაწილი ისევ და ისევ წინა ხელისუფლების ამომრჩეველი იყოს, თუმცა შენ არ აძლევდე მას ამ ამორჩევისუფლებას, იმუქრებოდე ამ პარტიის აკრძალვით და თან კაფიოდ ვერაფერს აკეთებდე ამის წინააღმდეგ, რადგან ეს ყველაფერი ავტომატურად ხაზს უსმავს შენს სისუსტეზე, იმაზე რომ შენც იგივენაირი თამაშის წესებით მოქმედებ და სწორედ აქედან გამომდინარე ესეთ რეჟიმებს ჭირდებათ ამ მტრის ხატის მუდმივი ცვალებადობა. ასე ჩნდება საჭიროება ახალი უფრო მრავალფეროვანი მტრის ხატის შექმნისა. ამ შემთხვევაში ქართულმა ოცნებამ გამოიგონა ეს მტრის ხატი, რადგან დამეთანხმებით, რომ გამოგონილ მტერთან ბრძოლის მოგებაში დაარწმუნო ხალხი ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე ეს რეალურად აკეთო. ამ შემთხვევაში რეალური მტერი ჩვენი რუსეთია, თუმცა ჩვენ ქართული ოცნების ქმედებებიდან გამომდინარე ხედავთ, რომ არაფერს აკეთებდნენ რუსეთის წინააღმდეგ, არამედ მათი ნაბიჯები ყოველდღიურად უფრო და უფრო გვაახლოვებს რუსეთის საფრთხესთან და ქართულმა ოცნებამ გამოიგონა, deep state-ი, მასონები მათ შორის, გლობალური ომის პარტია და როგორც ბიძინა ივანიშვილი იტყო და ირაკლი ღარიბაშვილზე, რაც გინდათ ის შეგიძლიათ დაუძახოთ, იმიტომ რომ იქიდან საპასუხოდ ვერაფერი წამოვა, რადგან არ არსებობს მსგავსი არც ორგანიზაცია, არც დაჯგუფება და ეს არის მხოლოდ ქართული ოცნების შექმნილი მითი, რომლითაც იპრავებს საკუთარ გადაცნომებს, შეცდომებს და დანაშაულებს, იპრავებს თქვენთან, თავის ამომრჩეველთან, იპრავებს ასევე ვერ იპრავებს უფრო სწორად ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩეველთან, რადგან ჩვენ მკაფიოდ ვიცით, რომ ეს ყველაფერი არის უბრალოდ აბსურდი და უბრალოდ ვერ შეიძლება ევროპულ გარემოში მსგავსმა რამემ იარსებოს. პირველი ესეთი განცხადებები ქართული ოცნების მხრიდან ანტიდასავლური პროპაგანდით ახსილი ჩნდება ქართულ რეალობაში. 2019 წელს, როცა პროპორციული არჩევნების კანონპროექტი პარლამენტში ჩავარდა, რამაც გამოიწვია, რა თქმა უნდა, აქციები, საპროტესტო გამოსვლები და ქართული ოცნების წარმომადგენლები აქტიურად იძახდნენ, რომ ეს აქციები სწორედ ევროპული გარეძალებისგან იყო მართული, დაფინანსებული და დაორგანიზებული. 2019 წლის შემდეგ დღემდე ეს რიტორიკა და ეს ანტიდასავლური განცხადებები ნელ-ნელა დღითი დღე უფრო და უფრო მკაცრდება. განცხადებები არის შარლ მიშელთან დაკავშირებით იყო, ასევე იყო გლობალურ ომის პარტიასთან დაკავშირებით, დღითი დღე უფრო და უფრო იმეორებს ქართული ოცნება, ესე ვთქვათ,
აზრს რომ თითქოს გარიძალები ერევიან და ომი სურთ ჩვენს ქვეყანაში, რაც საერთო ჯამში სრულ აბსურდს და მარაზმს წარმოადგენს. არაფერი ხელს არ უწყობს ქვეყანაში დიქტატურის ჩამოყალიბებას, ისე როგორც მოწყვლადი საზოგადოება, ხოლო მოწყვლადი საზოგადოების შექმნისას სამი ძირითადი პრინციპია, ესე ვთქვათ, სიღარიბე, განათლების დაბალი დონე და ეროვნული ღირსების ჩაკლა, ესე ვთქვათ, და ეხლა მოდი განვიხილოთ, როგორ შეიცვალა ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში სამივე მათგანი. ჩვენ უნდა ვნახოთ განცხადებები, ესე ვთქვათ, 2013 წლის განცხადება, სადაც საუბრობენ, რომ საქართველოს რეფორმებმა ქვეყანას მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი მოუტანა ბიზნესის რეგულაციების გამარტივებაში. მეწარმეები ნაკლებად ახდენდნენ ბიუროკრატიულ სირთულეებს და საგადასახადო პროცედურები მარტივია. აქ ჯერ ქართულ ოცნებას ფაქტობრივად არც ერთი ქმედი ნაბიჯი არ აქვს სახელმწიფოს მართვის პირობებში გადადგმული და ეს განცხადება მაშინდელია. ეხლა კი მოდი დღევანდელ რეალობას შევადაროთ ეს ყველაფერი. 2024-2025 წლები ავიღოთ. მოდი ვნახოთ რა წერს ევრორეპორტი საქართველოს ეკონომიკურ პოლიტიკაზე 2025 წელს. პოლიტიკურმა უცნობობამ და მმართველობის პრობლემებმა ინვესტორების ნდობა შეარყია, ინვესტიციების შემცირება ქვეყნის ეკონომიკის GDP-ს 26%-ის დანაკარგით ემუქრება. ასევე აღსანიშნავია ICET Business Confidence Index Drops-ი, რომელიც წერს, რომ ბიზნესის განწყობა მკვეთრად გაუარესდა, რაც პოლიტიკურ და ეკონომიკურ პრობლემებზე მიუთითებს სერვისების სექტორში ნდობის განსაკუთრებით თვალსაჩინოში. რაც შეეხება განათლებას, ბოლო მონაცემები წაკითხულიდან აზრის გამოტანაში მსოფლიოს მასშტაბით რეიტინგში ვართ 64 ადგილზე მყოფი ქვეყანა, რაც ესე ვთქვათ კიდევ ერთხელ ქართული ოცნების პოლიტიკას რომ დაამყაროს დიქტატურა ჩვენს ქვეყანაში ხელს უწყობს, იქიდან გამომდინარე რომ თუ არ შეგიძლია წაკითხულიდან აზრის გამოტანა ქვეყნის მოსახლეობის დიდ ნაწილს, მარტივია შენზე ზემოქმედება პროპაგანდის საშუალებით და ყოველდღიურად ნიუსებში, იმედის ნიუსებში, პოზიტივის ნიუსებში სწორედ თქვენზე ხდება მუშაობა, თქვენზე ხდება აზრის დამუშავება და თქვენი აზრის ფორმირება ხდება. ეხება ეროვნული თვითშეგნების ჩაკვლას საზოგადოებაში. ხაზგასმულია ის ფაქტი, რომ ივანიშვილის ბოდიშის მოხდის განცხადება თუ გავრილოვის პარლამენტში თავმჯდომარის სკამზე დასმა, რავი, ერთი ფაქტი მაინც თუ გახსენდებათ, როცა ქართული ოცნების რომელიმე წარმომადგენელი საოკუპაციო რეჟიმის ხაზთან იმყოფებოდა და ამასთან დაკავშირებით რაიმე განცხადება ოდესმე გაეკეთებინოს და ასევე რა თქმა უნდა ემსახურება ეროვნული თვითშეგნების ჩაკვლას, აქციების აკრძალვა ზოგადად განსხვავებული აზრის დევნა, ამ შემთხვევაში მათგან განსხვავებული სოღონ, იმიტომ რომ ქართველი ერის ზოგადად მოწოდება ყოველთვის იყო განსხვავებულობის მიღება და ამ განსხვავებულობებთან ერთად თანაცხოვრება და ქართული ოცნება თავისი რეჟიმით ყოველდღიურად ცდილობს რომ ანტიქართული ესე ვთქვათ მიმდინარეობა აირჩიოს ამ მხრივ და ყოველთვის როცა შენ პრეტენზია გაქვს სისტემასთან, როცა პრეტენზია გაქვს უსამართლობასთან და იმასთან რომ სწორედ ეს ანტიქართული მიმდინარეობა აქვს ქართულ ოცნებას ხაზად არჩეული, ესე ვთქვათ, კლავს ყოველ მუხტს, რომელიც ეწინააღმდეგება მას. ასევე რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის აზრი დაუკარგოს საზოგადოებისთვის არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და სამწუხაროდ ეს გამოუვიდა ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას, რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს. ჩვენ კაფეოდ ხედავთ, რომ არჩევნებში იმ მოცემულობიდან გამომდინარე და იმ პირობებიდან გამომდინარე, რაც დღევანდელ რეალობაში გვთავაზობს ქართული ოცნება, ყოველგვარი აზრი აქვს დაკარგული, სანამ როგორც მინიმუმ თამაშის წესების პირობები არ შეიცვლება და სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ოპოზიცია ერთიანი არ არის ამ კონკრეტული საკითხის გარშემო, ასევე რა თქმა უნდა რეჟიმს უწყობს ეგ არაერთიანობა და დაყოფილობა ხელს, რადგან
ესეთი რეჟიმების დამარცხება მხოლოდ ერთიანი ძალისხმევით და ძალით არის შესაძლებელი და ჩვენ ვიცით რომ რამდენიმე ოპოზიციური პარტია აპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას იმის მიუხედავად თუ რა რეალობა დღეს შექმნილი და იმის მიუხედავად რომ ორი პარტია ყავს რომელიც კაფეო უარს ამბობს არჩევნებში მონაწილეობის მიღებაზე და მოდი ვისაუბროთ იმაზეც თუ რატომ არ უნდა მივიღოთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა ამის პირველი მიზეზი არის ის რომ ჩვენ რა თქმა უნდა წინა არჩევნები საპარლამენტო მოვიგეთ მიუხედავად იმისა რომ ქართულმა ოცნებამ გაგვიყალბა ეს არჩევნები და დაიწერა გამარჯვება საკუთარ თავზე შედეგები ნათლად აჩვენებს რომ ეს არჩევნები ჩვენ მოგებული გვაქვს თუმცა ეს არ არის იმის აპრიორი გაправება რომ აქედან გამომდინარე შესაძლებლობა გვაქვს მოვიგოთ ასევე თვითმმართველობის არჩევნები რადგან ჩვენ უნდა გავიაზროთ ის მოცემულობაც თუ რა პირობებში მოვიგეთ ის რომ 4 ბარიერ გადალახული პარტია ყავს და ამ 4-დან როცა კაფეო უარს ამბობს სამართლიან უარს ამბობს თვითმმართველობის არჩევნებზე გასვლაზე არანაირი მოცემულობა არ არის იმის რომ დარჩენილი ორი პარტია საკუთარი ძალებით ისეთ რეჟიმს და ისეთ ძალას დაამარცხებს როგორც ქართული ოცნება დღეს მეორე მიზეზი თუ რატომაც არ უნდა გავიდეთ არის ის რომ ჩვენ როცა ვამბობთ რომ ქართულმა ოცნებამ ბოლო წლებში მრავალჯერ გააყალბა არჩევნები და არ ვუცხადებთ ნდობას ქართული ოცნების მიერ ჩატარებულ არჩევნებს რავი არც ცესკოს თავმჯდომარე შეცვლილა არც რავი თამაშის წესები შეცვლილა ამ შემთხვევაში და არანაირი გარანტია არ არსებობს იმით რომ იგივე თამაშის წესებით ქართული ოცნების თამაშის წესებით შესაძლებელია რომ არ მივცეთ მათ გაყალბების უფლება და ავტომატურად წაგებულ არჩევნებში შედიხარ თუ კი აპირებ თვითმმართველობაზე გასვლას მესამე მიზეზიც საკმაოდ ნათელი და ცხადია თუ რატო არ უნდა მივიღოთ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა ეს არის ის რომ როცა ვამბობთ რომ საპარლამენტო არჩევნები გააყალბა ქართულმა ოცნებამ და თან ამის მიუხედავად რომ ამას საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებიც ცხადყოფენ და ნდობა არ აქვთ ასევე არა მარტო ორგანიზაციებს არამედ საერთაშორისო თანამეგობრობას ჩვენს არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან და მას როგორც პრობლემა აქვს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით ჩვენ ამ არჩევნებში მონაწილეობით ლეგიტიმაციას ვაძლევთ ამ ხელისუფლებას და არა მარტო ამ არამედ ნათლად ჩანს რომ გაიმარჯვებს აუცილებლად დაიწერს იმ შედეგს რაც შედეგიც უნდა და ლეგიტიმაციაც ექნება და შემდეგ ხალხის ნდობა ისევე ოპოზიციური პარტიების მიმართ ბევრად უფრო დაიკარგება და ბევრად უფრო ნაკლები ძალა გვექნება ქართულ ოცნებასთან შემდეგში საბრძოლველად რაც შეეხება მეოთხე მიზეზი არის ის რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რა პრეტენზიებიც გქონდა ქართულ ოცნებასთან ამ მიმართულებით არაფერი შეცვლილა უკეთესობისკენ პირიქით გაუარესდა და გვემატა პოლიტპატიმრები ყავს 60-მდე პოლიტპატიმარი ციხეში აკრძალავენ პარტიებს იღებენ აბსურდულ კანონებს იღებენ აყალიბებენ უფრო და უფრო მძლავრ რეჟიმს ჩვენს ქვეყანაში და თუ ჩვენ ეს პრეტენზიები სამართლიანად გქონდა და კი გქონდა სამართლიანად სწორედ ეს პრეტენზიებია იმის სარწმუნო ესე ვთქვათ დებულება თუ რატომაც არ უნდა შევიდეთ თვითმმართველობაში რადგან როცა ყველაფერი უარესობისკენ იცვლება და არაფერი შენს სასარგებლოდ არ ხდება არანაირი ნდობა არ გაქვს უკვე ამ სისტემის მიმართ რომ შენს სასარგებლოდ რაიმეს გააკეთებს ან უფრო სწორად არ გააკეთებს შენს წინააღმდეგ არჩევნებზე რაიმეს რაც შეეხება მეხუთე მიზეზს ჩვენ ყველანი ერთად ვთანხმდებით რომ ჩვენ დღეს რუსთაველზე ვიბრძვით როგორც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის და სისტემის წინააღმდეგ, ასევე ვიბრძვით იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ სისტემამ დაჩაგრა, ამ შემთხვევაში სინდისის პატიმრებს გულისხმობ და ხშირად როცა აპრავებენ ესე ვთქვათ გარკვეული ოპოზიციური ძალები არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, არგუმენტად მოყავთ, რომ ისინი ამით შეევაჭრებიან სინდისის პატიმრებს მის გათავისუფლებაზე, თუმცა ეს ის ადამიანები არიან, რომლებმაც თავად მოგვიწოდეს, რომ არ ვივაჭროთ მათი და ქვეყნის მომავლით, არ ვივაჭროთ, არ გავცვალოთ ეს ორი ერთმანეთში, რადგან ისინი ძალიან კარგად იაზრებენ იმას, რომ როცა ქვეყანა არ არის თავისუფალი, შენ ვერ იქნები ვერანაირი პრინციპით თავისუფალი, იქიდან გამომდინარე, რომ არანაირი გარანტია არ გექნება იმის, რომ სისტემა შენ ან შენ სხვა მეგობრებს კიდევ ერთხელ არ მოგექცევა თუ სამართლოდ და კი ღალატის ტოლფასია ამ შემთხვევაში მათთვის ღალატის ტოლფასია მათივე თავისუფლებით ვაჭრობა ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით.